როგორ ახართ გოგონებო, იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. ჩემი უკუდავიკავით. როცა ეს კაბა მაცვია, ესე იგი არაჩვეულებრივი ამინდია და რა თქმა უნდა, ამ დროს მინდება ყოველთვის აივანზე ჭუკჭუკი და რა თქმა უნდა თქვენ არ მავიწყდებით და მაინტერესებს მისი გრძნობები თქვენს მიმართ, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ თუ გრძნობა მყარია, ნებისმიერი თუ არა 80% პრობლემები გადაილახებათ, რა თქმა უნდა. ყველას უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი აქტიურობისთვის, ლაიქებისთვის, როგორც ყოველთვის მინდა იყოთ ყველა ბედნიერი და რა თქმა უნდა უკაცრავად ხმაურისთვის, ყველა ბედნიერია, ყველა აივანზეა. ნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რას გრძნობს კონკრეტულად. და შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ეს არის სიყვარული. ზღაპრების თერაპია. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ გაქვთ თქვენი გონება, უსმინეთ ყოველთვის ზოგად გაშლებს, მაგრამ მაინც ზღაპრების თერაპია ეს და მაინც უნდა დავატანოთ გონება ყველაფერს. ნახოთ, რას გრძნობს თქვენთან დაკავშირებით, რა გრძნობა აქვს. ფანტანი ემოცია. ეს უკვე კარგია. ესე იგი ამ ადამიანს აქვს გრძნობა. ახლა კი დავიწყებ ცოტა ისე, გრძნობა და მთელი ამბავი ზღაპრის თერაპიასავით, მაგრამ მე ვიტყვი რომ ადამიანს მართლა აქვს გულში ემოცია. შენს მიმართ უბრალოდ ამ ემოციას როგორ ვთქვა, მაქვს გრძნობა, მაგრამ არ მინდა რომ ვიგრძნო. ანუ ბლოკავს, გაურბის ამ ყველაფერს, შესაძლოა არც გეკონტაქტებოდეს, ზედმეტი ალაპარაკი საერთოდ ემოციის გამოვლენაზე, იმიტომ რომ ახლა და ამ ეტაპზე თუ თქვენს გაინტერესებთ მის მიმართ რაიმე შეკითხვები, კონკრეტულად რატომ შეიცვალდა ამ მსგავსი მიდგომებით, ეს ადამიანი რა თქმა უნდა არაფერს არ გიპასუხებს და თუ მიწერთ დაგსინავს, ან დაბლოკავს თუ უცხაზიაზე იქნება. ესე იგი, მე მაინტერესებს ერთი მომენტი, რატომ არ გინდა რომ იგრძნო ეს გრძნობა? იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ძალიან მარტივად იყოს, რაღაცნაირად სიყვარული მისთვის არის წესრიგი. უნდა იყოს მოწესრიგებული. ვერ ვიტყვი რომ მოუწესრიგებელი ადამიანია, მაგრამ უფრო ემოციები აინტერესებს, უფრო ჰარმონია აინტერესებს, უფრო სხვა რაღაცა ყოველდღიურობა და არა ის, რომ მაგალითად ეს იყოს სიყვარული, რომელსაც მოყვება რაღაცა, აი, წესრიგი, დისციპლინა. უნდა იცოდე, მაგალითად, სად, როდისა, ვისთანა და ასე შემდეგ და რაღაცა ცოტა შინაგანად ფორიაქტება და ღიზიანდება. თუ თქვენ გახასიათებთ ასეთი, დავარქოთ ამას ჭყალებში კონტროლი, როგორც ჩანს, არ მოწონს ეს ყველაფერი, არ მოწონს, მაგრამ გრძნობა ფაქტია, რომ არის. მე აქედან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, გააჩნიეს იგი ამას აქ პრობლემა. თქვენთან ურთიერთობაში და ზოგადად ვისაც არ უნდა იყოს ურთიერთობაში მომავალში ან საერთოდ თუ მის ზღვარს გადაცდება და რაღაცა ზედმეტი კითხვებით შეიჭრება ადამიანი თუ ზედმეტად შეიჭრება ადამიანი არც სიყვარული აინტერესებს, არაფერი არ აინტერესებს მე რაღაცნაირად იღლება თავი ეჭედება და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მას არ მოწონს. არ მოწონს ეს ყველაფერი. მაგრამ თუ სიყვარულია, მაშინ როგორ იქნება აქ საქმე ამ არკანებში? ცოტა ხანი დაანებეთ ამ ადამიანს თავი. მე ისე უგრძნობ ამას, რომ რაც უფრო დაანებებ თავს და შენი ქცევის მოდელის შეცვლი, კითხვებს საერთოდ არ დაუსვევ არანაირად და მაგალითად თუ რამე გაქვს სათქმელი, გრძელ ტექსტს არ გაამზადებ, უფრო უკეთესი იქნება რაღაცნაირად წამალივი. მნიშვნელობა თქვენი, აინც ძალიან კარგია. როგორი ხასიათებია იმპერატორი და ცხრიანი პენტაკლი, ორი ურთულესი ადამიანი, ყველამ თავისი ფასი იცის. ყველამ იცის რა უნდა ურთიერთობაში ერთმანეთის მიმართ. თითქოს როგორი ენერგია იცი? ყველამ ვიცით რა გვინდა ცხოვრებაში ერთმანეთის მიმართაც, მაგრამ რაღაცა არ ვკადრულობთ კი არა, ხო, რაღაცა თავს არ ვხრით ერთმანეთთან. ანუ თავის დახრა არ ხდება. ემოციები არის თქვენი მხრიდანაც ჩაკეტილი და მოზომილი, ასევე მისგანაც მოზომილია. შემიძლია თუ არა ვთქვა, მაინც სიყვარულია თუ არა ეს? სიყვარულია ეს. დრო ჭირდება. იცი რომ შემიძლია ესე ვთქვა. ახლა ატყდება პარიზი. შემიძლია ვთქვა ესეთი რაღაცა. სიყვარულთან ახლოსა იმ კუთხით არის ახლოს, რომ რაღაცნაირად მაინც
ნამეტანი ერთმანეთს გავხართ თუ ერთნაირად მისაკუთრეები ხართ, რაღაცა არის თქვენ შორის ისეთი, რომ ხელს უშლით უკვე. ერთნაირი ხასიათი, ერთნაირი მოთხოვნილება, ეს რაღაცა ლიდერობა, დომინანტობა ურთიერთობაში, მართვა სიტუაციის და ართმობთ. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი უშლის ხელს. მომიტევეთ რა, ამათ გამო ყველაფერი, მაგრამ რო არ გაშლას ხო ჯობია. თუ არ მოგწონთ, გავითვალისწინებ მე ისთვის, მაგრამ ეს კაცი სულ აქაა. სიყვარულთან ახლოს არის თუ არა, ესე იგი შენ რო არა ხარ, გრძნობს რო ძალიან ატლი ხარ, ვერ იტანს უშენობას, ცოტა გავიზაგრო, ვერ იტანს უშენობას, მაგრამ ახლოს რომ ხარ, თითქოს დიდხანს ამასაც ვერ იტანს. მიდგომას გააჩნია. თორე რეალურად სიყვარულთან მაინც ახლოსაა, მაგრამ სიყვარულიო ვერ ვიტყვი. რა შეიძლება მთლიანად გამოვიდეს ამ გრძნობიდან? რავი, არაფერი არ აქვს ნორმალური გოგონებო. ან არაფერი არ გამოვიდა და უყურებთ უკვე ყველაფერი რო იცით და უბრალოდ ახლა მართლა ზღაპრებით ჭირდებათ და უსმენთ მაგიტომ, თუ არა და ჯერჯერობით აქედან არაფერი არ გამოვა. ჯერ ეს ერთიც მაინც უნდა ვთქვა, ან მესამე ფაქტორები, ან თქვენგან არაფერი არ გამოვიდა და არის ყენები და რეალურად ეს ადამიანი არ ყალიბდება და მაინც გაკლია მისგან გრძნობა და ემოცია. აქ ხასიათშიც არაა მთლად პრობლემა, აქ არის გადაწყვეტილებაშიც, რომ ამ ადამიანს ჯერჯერობით სერიოზული ურთიერთობა არ უნდა. მესამე ფაქტორებშიც თუ ხართ, რა თქმა უნდა, მესამე ფაქტორები ჯერჯერობით გაგრძელდება და რომ ვთქვა, რომ ეს ურთიერთობა მისთვის სულ ერთიო, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი. მაგრამ ძალიან ჭირდება გაგება, მიდგომა და ნუ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, მაგრამ მე აქ რაც დავინახე. არც თქვენ არ ჭირდებათ მისი გაგება და მიღება დიდად. მე ყველას გელოდებით კომენტარებში და დროებით.